შეიძლება ითქვას, რომ ეს პროცესი არის ტაბულა რაზა, ანუ ცარიელი დაფა. კონსტიტუცია აწესებს მხოლოდ ორ აუცილებელ მოცემულობას. კანდიდატი უნდა წარადგინოს იუსტიციის უმაღლეს საბჭომ და უნდა დანიშნოს პარლამენტმა. რა ხდება აი ამ ორ მოცემულობას შორის, კონსტიტუცია ამაზე არაფერს გვეუბნება. შესაბამისად, ეს არის უნიკალური შესაძლებლობა, რომ ჩვენ შევიმუშაოთ მსოფლიოს საუკეთესო სტანდარტებზე დაყრდნობით პროცედურა, რომელიც იქნება გამჭვირვარე, სადაც იმონაწილეობს ხალხი. მე ვმუშაობ შედარებითად ამ პრინციპების მოკრებაზე და ვეცდები წარუდგინო საქართველოს პარლამენტში.